ვისმინოთ და გვიყურეთ Facebook-ზე, my video-ზე. Teleda Radio imedi საქართველოს პორტალზე imedi.ge და მაგთის IP ტელევიზიაში. ეს არის ფილის არქივი, Radio imedi-ს. ზასა ჭიტანავასთან ერთად. დილო მშვიდობა რადიო მედიის დილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას თბილისის დრო 9:15 წუთი გახლავთ და რადიო მედიის სტუდიაში ჩვენ განვაמש ეროვნული სააგენტოს ჰიდრო მეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროს ბატონ სოსოხინ კლაზეს მასპინძლობთ დილო მშვიდობა მასთან ერთად ჩვენ ვისაუბრეთ იმ რადრის მნიშვნელობასა და აღირებულებაზე რომლის ოფიციალური გახსნაც რამდენიმე დღის წინ შედგა თუმცა ჩვენი დიალოგის დასაწყისში ახლა ისეთი სეზონი გვაქვს რომ შესაძლოა თითქოს გამოთარებისა ისევ უკეთრი წემებია და ისევ გაფუჭდა ამინდი და ჩვენი დიალოგის დასაწყისში თუ შეიძლება იმ ადამიანებს წინ დღეს ჯერ არც გასულა გარეთ რა ინფორმაცია გაგვწევთ თქვენსთან დაკავშირებით ამ წუთას მაგალითად დაკალაკში არ წვენს მაგრამ შესაძლოა 1 საათი 2 საათი უკვე წვიმა არის ის და ვარავდები დაახლოებით 8 მაისამდე გაგძლდება წვიმიანი დღეები საქართველოსში აღმოსავლეთში მოსალოდნელი არის ასევე ცეთვის განვითარება ну როგორც აღמסავე 800 ლაი და არის მოსალოდნელი ეს პროცესები შემდგომში გამოდარებას ველოდებით და იმედია ანუ 8 რიცხვის შემდეგ უკვე გამოდარებას ველოდებით მოსალოდნელი გასაგები მოკლედ რادار რომელიც უკვე პირველი არ არის საქართველოსი და მეორეა ამ მასშტაბის რادار ერთი იყო ქუთაისში და ახლა უკვე კიგეთში ანუ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს დაფარით რაც გაიხსნა რაც ჩატარდა მისი ოფიციალური გახსნა გამოხმაურება საკმაოდ მაღალია და აგვიხსენით კიდევ ერთხელ რატომ არის ესედან ღირებული და მნიშვნელოვანი და არის თუ არა ეს ინსტრუმენტი რომელიც კიდევ უფრო მაღალ შედეგიანს გახდის თქვენს პროგნოზს. დიახ, ხოდიან ფაქტურად როგორც აღნიშნეთ უკვე 2020 წელსგან თავდაერთი ერთეული მეტეოროლოგიური რად არის ქუთაისის მიმდებარე ტერიტორიაზე, ხოლო გამოდერმე დღის წინ მოხდა კიეკეთის მიმდებარე ტერიტორიაზე მეორე მეტეოროლოგიური რად არის გახსნა ფაქტურა დუ ალტერნატივო საშუალება გახლავთ დემოკრატიადიანი ამინდის პროგნოზირების მიმართულებით გამობინარეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და biz ani gakhlavtis, rom sakartveloshi qovel 10 tsushi da akhlobit 10 tsuts intervalshi kompozituris surati idgeba, dasavlebis da amosavtis radaribis ertoblivi surati ikvneba qovel 10 tsushi da sesadzlebeli khdeba im radiushi, as vetkvat moxtes identifitsireba Maleksis chemtsolobis grubelshi da sesamvisat moxtes drouli gaprtkhlebis gavtsereba da prognozirebis gaumjlobaseba tskhadian. რა თქმა უნდა აუძლებელია მივხვდეთ იმის რომ ერთი ქვეყანა ერთი რادار ვერaner ვერ ყოფოდეთ არამხოლოდ მისი კილომეტრაჟის დაფარვის ზონიდან და გამონდინარე არამედ იმით რომ დასავლეთ საქართველოს კლიმატი განსხვავდება აღმოსავლეთ საქართველოს კლიმატისგან და პრინციპში ამ ორ სიტუაციაში არსებული სირათის ანალიზი თქვენთვის უნივერსალოვანესია მაგრამ თვითონ რادار რომელსაც ამდენს საუბრობთ და რამდადაც უცეთ საკმაოდ ძვირადღირებულია რადგანაც ვიზუალურად ნახეთ გასკოშკურაზე და როგორი სისტემით მუშაობს ეს სხვა სხვა გადამცემებისგან მიღებული ინფორმაციის ანალიზ ახთანს თუ მასთავისი ასე ვთქვათ მოკავშირე ელექტრონული მოწყობილობები აქვს რომლებიცგანაც ხებულობს სიგნალს რეალურად არის დანადგარი არის კონშკურაში ბურთი არის ალბათ რადიხი გაქვთ ან ბურთში არის განთავსებული ეს დოპლერის ტიპის რادار რომელიც ა ტრიალებს შესაძლებლობა სკანირებას ახდენს, სკანირებას ახდენს სხვა სხვა სახის დახრის კუთხეში. და რა არის ის რომ სხვა სხვა მოწყობილობიდან გავცელებო თვითონ ახდენს, თვითონ ახდენს სკანირებას და შესაბამისად მე უკვე ონლაინ რეჟიმში გავგზავნეს უკვე სერვერის სერვერზე ჩვენ უშუალოდ ცენტრალურ სასერვერო სისტემაში. რაც მე უკვე ვიზუალიზაცია ხდება, سينოპტიკო სრული ზნომი აქვს, ასე ვთქვათ, გამოგზავნილ ინფორმაციასთან დაკავშირებით უკვე ასე ვთქვათ, ასე ლამაზი ვიზუალიზაციაა. განისამსხური ინტეგრირებულია, რამდენად რაც მე ვიცი, ევროპულ და არა მხოლოდ ევროპულ სისტემებიდან ამ იმართულები და ეს ეს ასე თქვა ონლაინ რეჟიმში ა მეჩოდება დაინტერესებულ თქვენ კოლეგებს სხვა ევროპაში მაგალითად იმისთვის რომ ანალიზი უფრო მაღალი იყოს მათი მრედრაცი. მაგრამ იცი რა ზოგადად რადრის ფუნქციონირება თვითონ არის ლოკალური ხასიათისა არის. აქედან გამომდინარე ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ ხდება თუმცა დაინტერესებულ შეხებაში ცხადია მოხდება ამ ინფორმაციის გაცვლა საერთაშორისო დონეზე. იცით რომ გახლავთ საქართველოს გახლავთ სოფილოს მეტეოროლოგიური ორგანიზაციის წევრი ქვეყანა აქედან გამომდინარე ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვაზიარებთ ინფორმაციას გლობალურ ცენტრებში, გლობალურ ამინდის პროგნოზირების ცენტრებში, ეს უფრო მეტად შეიძლება მიწისპირა დაკვირვებების და მეტეოროლოგიურ საძიებოების ინფორმაციის გაცვლებას უნდა შესაძლებელი არის ინტერესის და ინტერესების შემთხვევაში რადას ინფორმაციას გაზარდეთ. გასაგებია. ახლა თქვენ ტირითადი ფუნქციები ფუნქცია გითხარით, მაგ რაც ჩვენთვის მადლოდ აღსაქმელია, მაგრამ თქვენთი სპეციალისტებისთვის, პროფესიონალებისთვის ამდანაც ვიცი ეს მულტიფუნქციურია და მრავალშრიტ შეიძლება იყოს მისი შესაძლებლობები და აი ამ შესაძლებლობებსაც გამგويمართეთ. ან ზოგადად ზოგადად ვიტყვი რომ ამ რادارული ტიპის დაკურებები როგორც აღნიშნო მოკლევადიანი პროგნოზირებისთვის ალტერნატივა არის თუმცა ხოლმე ხოლმე მეტეოროლოგი რادارით ვერ იქნება ეფექტური პროგნოზირების წარმოება და გავრცელება აუცილებელი არის და მნიშვნელოვანი არის მიწისპირა დაგროვების ტიპები. მარტივად გეტყვით, ხდია ფაქტიურად მიწისპირა საძგური აფიქსირება, თქვა რამდენი ნალექი არის მოსული ამათუმ დროის ინტერვალში და მუდმივად ხდება რაღაცნაირად კალიბრირება ამეტეოროლოგიურ რادارის მიწისპირა საძგურებთან, რომელიც უკვე ფაქტიურად არის ზუსტი ინფორმაციის აღizლება. აქეთა გამომდინარე ძალზე მნიშვნელოვანის ხშირიクセლი, გარდა ამისა, ვიცით ამათუმ ტერიტორიაზე რა რაოდენობის ნალექის ზღუარ ზღურის შემოწმ შესაძლებელი არის განვითარების ту ისეთი ური მოვლენა აქეთ განამდინარე აუცილებელი არის ქონდეს ონლაინ რეჟიმში ცდომა არსებული ამინდის განვითარებაზე აქთან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, საატელიტურ ინფორმაცია არის ადგილზე მნიშვნელოვანი და ამასთან დაკავშირებით საქართველოს ახлахავს საერთოდ როგორც აგუნში როგორ კომ სოფროს მეტეოროლოგი ორგანიზაციის ცენტრი ქვეყანა და მუდმივი რეჟიმში გვაქვს სხვა სხვა ტიპის საატელიტური ინფორმაციაზე. საბოლოო ჯამში რეალურად ეს არის რაც კომბინირება სხვადასხვა ტიპის დაკვირების სისტემების, რომელიც სინოპტიკოსს ეხმარება იმისთვის, რომ აღასნაოთ მუდმივ რეჟიმში მოახდინოს ამიდის პროგნოზის განახლება და თუ შესაძლებელი არის, თქვათ მოსალოდნელი თუ არის აიმე ტიპის თიქური ჰორმონების გამოყენTABLE და დროულად მოახდინოს ინფორმირება სხვა სხვა დაინტერესებული მხარეების და მათ შორის საზოგადოების. მე მესმის რომ ამიდის პროგნოზირება საკმაოდ რთული და უმアドური საკმეა და დღესაც შეიძლება გავიგონოთ შეფასებები, რომ ოფ არვენდოვი ან ზუსტი არ არის და საქართველოს აღახავთ ამ კუთხით განონაკლისი, ბევრ გამართლებულ ქვეყნებშიც არის გვავსი ისეთი. ხო, ну თქვენ გიწევთ ჯადოქრობა გარკვეულწილად იმის ის რომ მიყვე, თითქოს მარტივია რაღაც თქვენი სქემები გეკნევათ, მაგრამ ყველაზე რთული ალბათ არის ის მოულოდნელი ცვლილება ატმოსფეროში, რომელიც შემდეგ იწვევს სხვა სხვა ტიპის კლიმატურ პრობლემებს უკვე ჩვენთვის. ja mhm როგორც ხვდები ლოკალური კონტროლისთვის ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ხო მით უმეტეს დაფარვიზონა 250-300 კილომეტრი იცខოს პატარ არ არის, მაგრამ ნუ რეალურად თუ გლობალურ მასშტაბს ავიღებთ, მაინც ლოკალוריה ხო? დიახ, ან აქვე დავამატებ, რომ თვითონ აღმოსავლეთ ტერიტორიაზე სამეცნიერო სამხედრო ტექნიკური ცენტრი გახლავთ დელტა ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ოპერირებას უწევს ახლავე ერთ-ერთ ერთ-ერთელულ რادارს, სიგნალის სისტემები ნებარეთერიტორიაზე არის. განაცხსებული და ჩვენ ფაქტურად ვიღებთ ამ ინფორმაციას და ამ სამი ერთეულ რادارის საკონტაქტ კარგად არის დაფარული. ამ რادارს აქვს გარკვეული შესაძლებები თალგორიან რელიეფსე ცხადიან وهيراختن سترولات გაშუქებას, თუმცა სწორედ აის ადგილები იმიზნით შეიძლება იყოს ოფლი იყოს მაქსიმალურად რეპრზენტატიული და დაფარულობა იყოს ოფლიო მაქსიმალური. დიახ, ცხადია, იმიტომ რომ ესეთი ტერიტორია თაზი არის ფაქტურად განათოსებული და საკუთარ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ადგილი არის ფაქტურად იმისთვის რომ მაქსიმალურად ეს ტერიტორია იყოს დაფარული როგორც ცენტრალური საქართველოს ისევე როგორც ამოსალ საქართველოს. გასაგებია. და ჩვენ ლოგიკურად ვუახლოვდებით ამ თემას, რომელიც რომლის ნიშნულობა და ღირებულება თბილისში მომხდარმა ბოლო წალ მოვარდნა ძალიან აქტუალური გახადა და მაშინ ითქვა კიდევაც და იმის შემდეგ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა იგივე ადრეული შეტყობინების თვალსაზრისით და ის საシгнаლო პუნქტები რომლებმაც უნდა უზრუნველყოს ინფორმაციის მიწოდება შეიძლება მ მიუხვედევაც მაგალითი ტექნოლოგიებისას რა თქმა უნდა 10-15 წუთით ადრეღა გახდეს შესაძლებელი მის ანალიზ და გარკვევა რომ серьёзные логистические проблемы мы столкнулись, но в разных моменты есть 10-15 минут, что либо сакмариси есть уs ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად შეიძლება эвакуація вермохтино, но макро адамენი გააფრთხული რაღაც უსაბუთ квадлас გადავიდეს аям კუტხით, როგორც ხდება ам радарыс, ასევე განსაკუთრებული ღირებულების შესაძლებლობა აქვს რა თქმა უნდა, უნიშნოვანესი არის ამ თვის ასიცი, როგორც უკვე აღნიშნე, ფაქტურათ როგორც კი რაღაცა პროცესების ჩასახვა და განუთარება ხდება, უკვე ითმიწრება შესაძლებელი არის ამ ტიპის ამარით, თუმცა აქ აღნიშნავ იმას, რომ როგორც უკვე აღნიშნე, პრინციპში აუცლებელი არის მიწის ტიპის დაყრობები, მათ შორის წკლის დონის ზომები, როგორც უსათის უღრები დგება ამათო დინარისტვის нашеё бы იყოს гангашის ნიშნული და აქთან გან ნალექის შედეგია კავშირი არის ანუ დიახ ანუ ზოგადად ვიცით რომ აი სა თუ ამ ამათუნე რაოდენობის ნალექი შესაძლებელი არის გამოიწოს რო ის სხვა ფაქტორები არის იქ ამდენად არის თქვა დინარის აუში წინაღებებში რამდენად იყო ნალექები რამდენად არის ნიადაგი გაჯერებული წილი და რა რაოდენობის ნალექის ინფილტრაცია შეუძლია და ამის შემდეგ აქთან გამომდინარე ძალიან მიშოვდა ხם საწვის პიროებს თუმცა ნალექების დროს უკვე ფაქტორات ხდება როგორც კი რომანას კალკულულური აუდიტორის ნიშნულ შეიძლება მიაღწიოს, ხდება გაფრთხილების მომზადება, მაგრამ ამავდროულად ხდება მონიტორინგი უშუალოდ დინარის წყლის დონეზე, რომ ფაქტურა თვითოთ რამდენად შენი პროგნოზი და მოლოდინები მარცხდება და რამდენად სტრაფათ ხდება წყლის დონის მომატება პირობითად ამათო იმ დინარებში. კაცეები თქვენი სამსახური ამ ინფორმაციას აგროვებს და პირველი სიგნალის მიმცემი შესაბამის სამსახურებებისა და უძღებებისთვის ხართ თქვენ სისტემა რ ჩვენ როგორი გვაქვს რადარი რომელზეც ახლავს აუროვთ კიკეთს აუროვთ კიკეთჩი უთაეში ასევე დინარეების სათავეებისკენ არსებული ეს სიგნალო მოწყობილობები ხო რომელიც წყლის დონის მატებას these لوე ინფორმაციას გარდა ამისა მიწის ზედა გადამცემები ხო რომლებიც შედარებით დაბალ სიმაღლეზე რაც შეგვიმჩნევია ძირითადად თეთრი პატარა ყოშკრო ღი ღი სან რაღაც მოწყობილობი და როგორც ადრე თუ მიდიოდნენ და თუ უწდები მეტყვით მექანიკურად ნახულობდნენ მონაცემებს ახლა ელექტრონულ რეჟიმში ხდება ძირითადად ამ ინფორმაციის გადაცემა. სადიყრის ეს ყველაფერი თავს და აი ამ ყველაფრის ანალიზი სტაფ რეჟიმში რამდენად გაადვილა ახლა კიდევ მაგალითად თუნდაც ამ რادارმა. მე გეტყვით პროექტზე პროექტს აღხსენებ გაيروس გამვითარების პროგრამა ახორციელებს პროექტს დაფინანსებული სხვა სხვა დონორი ორგანიზაციების ვრიდან ამ პროექტის ფარგლებში ძალიან მრავალი აქტიობა არის ფაქტურა ალბეთ ერთ-ერთი მთავარი აქტიობა გახლავთ სწორედ ეს რომ მიწისპირა დაკويرების სადგურების რაოდენობა გახშირდეს დაახლოებით 150 ერთეული დაკويرების სადგური იქნა შეძენილი რომელიც განთავსდება ტრანსპორტეთერიტორიებზე საქართველოში დაახლოებით ნუ წელიწად ახალი ორი წელი მაინც დაჭirdება იმას რომ სრულად მოხდეს განთავსება ა თუცა ის არის და სასული ამჟამდროდ კიდევ ვაპირებთ რომ გაგძლდეს სამსადგურების სადგურების ცელის გახშირება და როგორც თქვენ აღნიშნეთ თითათი ის არის ავტომატიზირებული სადგურები თუმცა მანუალური სადგურები დაუნდებულად შეერჩუნება განსაკუთრებულად რაც კრიტიკულ სადგურებს სადაც კლიმატური ინფორმაცია სადაც ძალიან ან თუ აქვს ძელადიანი ინფორმაცია არის და მოყლი და რომლის საფუძველზეც ხდება ას გარკვეულად კლიმატის კონტროლის ანალიზის განხორციელება სულად იმის გამო მითხრა რომ სულად არ მოხდება ავტომ ჩანაცვლება ავტომატური საძგურებით თუმცა უმეტესი ნაწილი საძგურების და დაკويرების ტიპები იქნება ავტომატურ რეჟიმში რომელიც გადმოსცემს დაახლოებით 10 წუთი ერთხელ ინფორმაციას ამ ინფორმაციის შეგროვება ხდება საინფორმაციო სატელეკომუნიკაციო სისტემაში რომელიც უყრის სხვა სხვა ტიპის დაკويرების და წარმოებული ინფორმაციას incredible systemaši da shemdgomshi uke gadatsems zinoptikosis magidaze ekranze sadas gamosakhuli aris naz ert ekranze faktura sva sva fenebat gadmotsvemuli aris esi informatsia ano es ari dziritad maints kompyuteruli analitika тип цифр შეგარდაсахული და შემდეგ ეს გრაფიკაში ამასაც უკვე سينოპტიკოსის სისტვის დიახ რომელიც საერთესურად მე რა პროგნოზს ამზადებს დიახ ამოდროულად ვიტყვი რომ ამ პროექტის ფარგლებში ინერგება სხვა სხვა ტიპის მოდელები სწორედ ერთ-ერთი გახლავთ მარტივად რომ ვთქვა ნალექის გარდა ქმნადენად შედის ამ მოდელებში ინფორმაცია როგორც პროგნოზისა ამჟამინდელი მდგომარეობის და ფაქტურად გენერირდება რამოდენიმე დღის წინსრებით მოსალოდნელი ვთქვათ წვიის დონეები წვი რაოდენობა და ასე შემდეგ. სწორედ ეს გახლავთ ერთ-ერთი მთავარი მეთოდი იმისთვის რომ გარდაიქმნას ეს ინფორმაცია საბოლოო პროგნოზად, რომ ფაქტურად მოდელების მშაუბით ხდება ამ ტიპის ინფორმაციის გარდაქმნა საბოლოო სახით პროგნოზის სახით. ეხლა მესმის რომ ტექნოლოგიები ვითარდება და ალბათ ზოგადად ჰიდრომეტეოროლოგიური მიმართულებითაც სულ უფრო ახალი ტექნოლოგია შემოდის, მაგრამ иместь в том, что вы максимально зусти прогнозировать сможете. Ахлаарსებული მ რادارისა და სხვა ტიპის მოწყობილობები ასევე როდესაც დამონტაჟდება ის 150 მ წისზე და საშუალებაბ მონიტორინგისა ეს ყველაფერი საკმარისი იქნება რომ ასე ვთქვათ მშვიდად იყოს და შემდეგ სიახლე ტექნიკის სახე ძირეოდენ რაღაც როდა რო დაამატოთ თუ კიდევ გვჭირდებათ რაღაც დრაიმე ისეთი ტიპის საბაზო საშუალებები ტექნოლოგიური რომლის მეერეც უფრო თამამად იყვით რომ კეთ ხუიცოა შეიძლება პროგნოზირება. იქ როგორც აღნიშნეთ ფაქტურად ამ ტიპის და დაკويرობების და ნანერგვით იქნება საბაზისოクセლის შექმნა საკმაოდ ისეთი კარგი და ხარისხიანი იმის ჩვენს რომ მოხდეს ეს ეფექტურად წარმოება პროგნოზების და გაფრთხილებების თუმცა მცადია სამომავლოდ კიდევ გეგმაოთ ეტაპობრივად განვავითაროთ განსაკუთრებულ განსაკუთრებულ ერთ-ერთი თavarim მიმართულება გახლავთ ეს არის LVD დეტექტორების სისტემა რომელიც გარკვეულწილად არის ალტერნატივა რادارის და ამას ვფიქრობთ ისე ტერიტორიებს სადაც რادارის მე არ მოხდება ტერიტორიების არ ხდება ტერიტორიების გაშუქება განსაკუთრებულ თია რეგიონებში ანუ დაფარვი ზონაში რაც არის რაც რაც არის დაფარული რادارის მოხდეს ამ ამ ტიპის დაკურების სისტემების განთავსება და და დაბალანსდეს იქ შეივსოს ეს ტერიტორიები. მ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა გაზაფხულობით ალბათ და ზოგადად ფერმერებვისთვის და სასოფლო-სამეურნეო სააქართველოსთვის ეს არის ეთყვა. დიახ. და მასის მონია რაღაც მოულოდნელად შეიძლება გრუბელი შექმნა რომელიც დასetztყავს ეს რადარი აი მოულოდნელობის ბუნების ხრიდან ეფექტის აღქმის მინიმიზაციის საშუალებას მოგაძლევ ფაქტურად რადარი გახლავთ სწორედ ის დანადგარი რომელიც იდენტიფიცირებას ახდენს რამდენად setCის შემცველი არის გრუბელი და აკთან გამონდინარე შეძლებ შესაძლებლობა რომ პროგნოზირება მოხდეს თუმცა საკმაოდ რთული არის როგორც აღნიშნეთ თავის ფიზიკის შეტყვის პროგნოზირება რამოდენიმე წუთში შეიძლება ჩაისახოს ამ ტიპის გრუბელი მის ცწყვეც წარმოქმნის და აქედან გამომდინარე ბრამოდელ მე ღის წინსრებით რთული არის ზუსტად რაც დროში და სივრცეში განსაწყრო შესაძლებობა განვითარდეს. თუმცა, როგორც კი ხდება ფორმირება ამ ტიპის ჯგუფებს, როგორც უკვე აღვნიშნე, რადი საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს ინფორმირება დროულად ფერმერებს. თუმცა ეს რამდენად არის შემდგომში პრევენციის საშუალება და რამდენად მოსწრებაა რაიმეს რაიმეკმედება საკონტრრტული არის ამ კუთხით ევროპული პრაქტიკა და დასავლური პრაქტიკა გაახალთ ის რომ сетკები არის საკმაოდ ისეთი აპრობირებული მეთოდი იმისთვის როგორც კი როგორც კი ხდება ვთქო პროგნოზის გაცვლება იმ ინცამsweფერა ეს და აქ თუ დაახტენენ გაშლას დიახ და აქ თუ ეს არის ყველაზე ისეთი სანდო და კარგი მეთოდი თუმცა როგორც უცი საკმაოდ ძირეებული არის ასაგებია. მადლობა იმისთვის, რომ მოხედეთ და ოფიციალური პრეზენტაციის შემდეგ რადიო პრეზენტაციაც შემოგთავაზეთ ჩვენს რადიოში და ჩვენი დიალოგის მიწრულს კიდევ ერთხელ გაგვაფრთხილეთ და გვითხარით ამ ინდუსტრიის პროგნოზთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს დღეები ახლა ყველას ესაც აღებს. როგორც უკვე აღნიშნე ფაქტურად ნალიქიანი დღეები გuels და როგორც უკვე აღნიშნე ასევე აღმოსავლეთ საქართველოს სიტყვის სიტყვა სიტყვა აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე თითადათ სიტყვის შეიძლება განვითარდეს სიტყვა და 8 მაისის შემდეგ როგორც უკვე თქვით, მოსალოდნელი არის გამოტარება. გასაგებია. მადლობა იმისთვის, რომ მოგბძანდით ჩვენ ნახਲਾ ვისაუბრეთ თანამედროვე მეტეოროლოგიურ რادارზე და იმ შესაძლებლობაზე, რომლითაც უფრო გამარტივდება და ზუსტი იქნება პროგნოზი თუ როგორი ამინდია მოსალოდნელი და ჩვენ დაახლოებით 2 საათში ის თუрис მორიგი ბლოკის პარლებსში უკვე გამოвихმოურებით კიდევ ერთს. ა გააქტიურებულ თემას, რასაც თქვია сейсмиური პრობლემა და მიწისძვრა და ამ თემაზე ვისაუბრეთ ჩვენს მორიგ სტუმართან ერთად. ახლა კი შეგახსენებთ რომ ჩვენ რადიომედი სტუდიაში ა კარემოსერნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროს ბატონ სოსო კინკლაძეს მას მიესალმები ჩვენი დიალოგია აეთირება რადიო იმის სოციალურ ში მადლობა იმისთვის უბრალოდ ამათო დისინფორმაცია ჩვენი საუბრის დასრულებისთანავე ეს რეკლამობლოკი შემდეგ სპორტის სიახლეები და საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ წინ